ქალაქში ქრისტეს შობის მახარობელთა ჯგუფი გამოჩნდა. ტრადიციულ ჩოხა ახალუხში გამოწყობილების სიმღერითა და საახალწლო განწყობით მოქალაქეებს შობის დადგომას ულოცავენ. მეალილოდეთა ეს ოთხკაციანი ჯგუფი თითქმის 20 წელია, რაც ტრადიციას არ ღალატობს და ყოველ 6 იანვარს ქრისტეს შობის დადგომას გვაუწყებენ. მინდა მოულოცო ჩვენ ქალაქს, ჩვენ ქვეყანას, შობა ახალწელიწადი. ეს არის მართლმადიდებლებისთვის ურწმუნოთა დღესასწაული. ჩვენ უკვე ათეული წელი არის ჩვენ ქალაქს, ჩვენ თანაქალაქელებს ულოცავთ შობა ახალწელიწადს. ულოცავთ აგრეთვე ოჯახებშიც მივდივართ და ჩვენ ძალიან ბევრი მეგობარი და ძალიან ბევრი ასე რომ ვთქვათ, მსურველი გაგვიჩნდა იმისთვის, რომ მიულოცოთ ეს ურწმუნოთა დღესასწაული. რავას დაგასწროთ ღმერთმა. წინსვლა უსურვოთ ჩვენს ქვეყანას, გამთლიანება, გაძლიერება და გაერთიანება. რავალშობა ახალწელს დაესწროს ყველას. წელი ჩვენი ერი, ჩვენი ანსამბლი, ჩვენი მიალილვეები, უსწორთ ალილოს.